პირველში ძალიან კარგია რომ ეს კონსილიუმი რომელიც ჩემ დროს შეიქმნა აგრძელებს საქმიანობას და მე მქონდა ჩემი წასვლის დრო საუბარი რა თქმა უნდა როგორც ექიმებთან ასევე ჩემს ასე ვთქვათ თანამშრომლებთან მე ვისურვებდი რომ გაეგრძელებინა რა თქმა უნდა მათ მუშაობა და მოხარული ვარ რომ ეს ასე ცხდება და ყველა ექიმა ერთხმად დაადასტურა რომ მათ აქვს სურვილი ამ ფორმატში საქმიანობის გაგრძელების დარწმუნებული ვარ რომ შევა კონსილიუმი მოსანახულებლად ეს პირველი რიგში ალბათ სამედიცინო ეთიკის საკითხია თავი რომ დავანებოთ თქვათ უფლებადაცვით ასპექტებს ამ საქმიანობის ვინაიდან პაციენტი ითხოვს და დარწმუნებული ვარ ეს ასე მოხდება რა თქმა უნდა მე რაღაცში და განხილვებში რატომ გახდა საჭირო იმიტომ რომ მაინც მოწოდება რატომ გახდა საჭირო როგორ გგონიათ იცით რა არის ზოგადად კონსილიუმი ჩემ დროსაც როცა ვიყავ სახალხო დამცველი ერთვებოდა იმ შემთხვევაში როდესაც ბატონ სააკაშვილთან ვერ შედიოდა თქვათ მისი ექიმები იყო ხოლმე ხო ესეთი პრობლემები როდესაც თქვათ არ უშვებდნენ მას ან ციხეში ან სხვაგან სხვა დროს ექიმებს ან ვერ ერთვებოდით იმ დროს როდესაც თქვათ მისი ექიმების თუ ექსპერტების მიერ ნათქვამს არ იჯერებდა ხელისუფლება ან იყო გარკვეული კითხვის ნიშნები და ასე ვთქვათ ჩვენი მხრიდან ვცდილობდით რომ ჩვენი ობიექტური მიუკერძებელი ექსპერტული შეფასებები გაგვეკეთებინა ანუ ამ კონსილიუმის შექმნას მიზნად არ ქონია რეგულარული ვიზიტები ჩვენ ანუ სახალხო დამცველი არ არის მხარის წარმომადგენელი ხო ჩვენ ვერთვებით საჭიროების შემთხვევაში თუმცა მე ეხლა ნამდვილად ვთვლი რომ თებერვალში განსაკუთრებით ამ ვიზიტის საჭიროება არის იმიტომ რომ თავად კონსილიუმმა როდესაც ჩემ დროს უკვე დეკემბრის დასაწყისში განაცხადა რომ ორ თვეში კრიტიკული მდგომარეობის წინაშე დავდგებოდით გასული არის ეს ორი თვე ამიტომ ბუნებრივად ფიქრობ რომ ეხლა არის ნამდვილად ის დრო როდესაც ალბათ უნდა შევიდეს კონსილიუმი და მისი შეფასება გააკეთოს თუმცა როგორც ხედავთ ამ შეფასებებს არანაირი რეაგირება თვითონში და სახელმწიფოებრივად არ მოყვება პირიქით ნახეთ იგივე სასამართლო პროცესებს თუ როგორი დამოკიდებულება ქონდა ჩვენს ამ კლინიკის ხელმძღვანელსაც ჩვენი ექიმების და მისი შეფასებების და დასკვნების მიმართ, თუმცა საერთაშორისო ორგანო საერთაშორისო თანამეგობრობისთვის ფიქრობ რომ ნამდვილად საყურადღებო და ერთ-ერთი ყველაზე სანდო შეფასება არის, ამიტომ საერთაშორისო საზოგადოება ამ კონსილიუმის შეფასებებს ნამდვილად ვიცი რომ ელოდება და ითვალისწინებს. კი ბატონო, ამ თემასთან დაკავშირებით, როგორც ვიცით, ევროპარლამენტი მიიღებს ხვალისთვის რეზოლუციას, მათ შორის ძალიან კაცრი ჩანაწერებით მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით. თქვენ ასევე იმყოფებოდით ახლა ხანს, როგორც ვიცი, ამერიკის შეერთებულ შტატებში. პრაქტიკულად პირდაპირ პარალელი ტოლტოლია მიხელ სააკაშვილის თემა ქვეყნის ევროპული მომავლის. ასეთი შთაბეჭდილება დაგრჩათ თქვენს პარტნიორებთან კომუნიკაციის დროს? იცით რა არის, ეს არის ერთ-ერთი საკითხი, უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა ვიბრძვით ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ მისი მდგომარეობის თაობაზე არის ძალიან დიდი საერთაშორისო ინტერესი და რეზონანსულია ეს საქმე. რა თქმა უნდა, თუ საკითხი წავიდა, ანუ ცუდი განვითარება მოყვა კიდე უფრო მეტად ამ ყველაფერს, ეს ძალიან უარყოფითად აისახება ბუნებრივია ჩვენ შანსებზე მივიღოთ ევროკავშირის წევრ, ესე ვთქვათ, სტატუსი, წევრობის სტატუსი. ეს რა თქმა უნდა არ არის ერთადერთი საკითხი და არ არის გადამწყვეტი საკითხი, მაგრამ საერთო ჯამში ეს სხვა საკითხებთან ერთად, მათ შორის გვარამიას პატიმრობა იქნება ეს თუ ახალი სახალხო დამცველის არჩევა თუ სხვა საკითხები, რაც 12 პუნქტში არის მოცემული. რა თქმა უნდა, ანუ ის ანუ მიხელ სააკაშვილის ჩამთლობის მდგომარეობის დაამძიმება და ასე შემდგომ იმიჯურად ძალიან დააზიანებს ქვეყანას და დღეს იმიჯი ჯი არის ერთ-ერთი გადამწყვეტი იმისათვის, რომ ევროკავშირის ქვეყნები დარწმუნდნენ, რომ საქართველო იმსახურებს ამ დგას დემოკრატიული განვითარების გზაზე და იმსახურებს აი ამ სტატუსის მიღებას. ამიტომ ერთ-ერთი კი ისეთ საკითხია, ანუ ეს არის საკითხი, რომელიც თქვა თუ პოლიტიკურათაც შევხედავთ, აღელვებთ გარკვეულ პოლიტიკოსებს, ვინც ევროკავშირში თქვა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში არიან ჩართული და რა თქმა უნდა თუ ჩვენი ქვეყნის და ხალხის ინტერესებზე საუბრობთ, ჩვენ ანუ სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს ისე, რომ ჩვენი ეს შანსები ინტეგრაციის მიმართულებით არ დაზიანდეს და რა თქმა უნდა ეს მისი საქმეც არის ერთ-ერთი ფაქტორი ამ მიმართულებით.